მოგესალმებით, შემოკარგებო. დღეს მინდა გასწავლოთ, თუ როგორ მზადდება გერკულესის რძე. ალბათ გაგონილი გექნებათ, თუ რამდენად სასარგებლოა გერკულესის რძე ჩვენი ჯანმრთელობისთვის. მე შევიძინე აი ესეთი გერკულესი. გერკულესის აი ესეთი მარცვლები, ნუ უკვე გამომშრალი, უკვე დამუშავებული, რა თქმა უნდა, მაგრამ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, იცით, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად აი ეს მთლიანი, აი ესეთ მთლიანი და არ უნდა იყოს ძალიან დაგუცმაცებული და დაფქული. ეს არის პირველი ზომა, აი აწერია კიდევაც. ეხლა ნახეთ მიაქციეთ ყურადღება, თუ რა ვიტამინებს შეიცავს გერკულესი. საერთოდ ძალიან სასარგებლო ჩვენი ორგანიზმისთვის, როგორც გითხარით. გერკულესი შეიცავს კალციუმს, ბეჯგუფის ვიტამინებს, მცირე რაოდენობით ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები და უჯრედისი. აი ესე გამოიყურება ჩვენი გერკულესი, რომელიც უნდა დავამზადოთ რძე. ვიღებთ პატარა სასორს. მოვათავსებთ მასზე აი ესეთ თას და ჩავრთავთ სასორს. და აი ამ თასზე ჩავყრით აი ამ ჩვენს გერკულესს. უნდა იყოს 100 გრამი. ცოტაც კიდე და აი ეს შესრულდა 100 გრამი. შემდეგ მე ხოლმე გაჩვენებ, თუ რა არის საჭირო გერკულესის რძისთვის. ჩვენ კიდევ დაგვჭირდება, იცით რა, იმისათვის რომ გემრიელი იყოს, ჩვენ უნდა დავამატოთ ბანანი, კივი, შეგიძლიათ გემოვნებით დაამატოთ სხვადასხვა ხილი და მშრალი ხილის ჩირი. ამ შემთხვევაში მე მაქვს აი ესეთი ქიშმიში და ვაპირებ, რომ გამოვიყენო ეს ქიშმიში, რომ უფრო გემრიელი იყოს და გარდა ამისა, ქიშმიში არის მდიდარი მაგნიუმით, B ვიტამინით, კალციუმით, კალიუმით, კალციუმი არა, კალიუმით, კალიუმით, მაგნიუმით და ბეჯგუფის ვიტამინებით, რომლებიც არის ძალიან კარგი ნერვული სისტემის დასამშვიდებლად. ამ ყველაფერს გავრეცხავთ ახლა ჩვენ. გერკულესაც გავრეცხავთ, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ამას ავისი მტვერი აქვს და ეს უნდა იყოს ძალიან სუფთა. ასევე გავრეცხავ ქიშმიშსაც. გერკულესი მოვათავსე აი ესეთ სეტკაზე და გამდინარე წყლით გავრეცხე. გავრეცხე ქიშმიშიც. ეს აღარ გვინდა. ეხლა ამ ყველაფერს მოვათავსებ აი ამ თასში. აი ამ სეტკაზე გავრეცხე გამდინარე წყლით გერკულესი, კარგად, კარგად. ეხლაც როგორი სურნელი აქვს გერკულეს. აი ეს დასველდა, ძალიან კარგი სუნი აქვს, სურნელი. და ჩავამატოთ ქიშმიში. შეგახსენებთ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით დაამატოთ რომელი ჩირიც გნებავთ. შემდეგ ეხლა აი ამ ყველაფერს ნახეთ როგორია.
ან ყველაფერს დავასხავ სუფთა წყალს 1 ლიტრის რაოდენობით. მოვიტანე წყალი 1 ლიტრი. და ეხლა ამ წყალს ჩავამატებ აი ამ მასაში. გერკულესი და ქიშმიში. დავასხა მთლიანად, ისე რომ თავზე მოადგეს. აი ესე. ავურებ. და გავაჩერებ 24 საათი. აი თავზე დავაფარებ ასეთ თებს. და ასე გავაჩერებ 24 საათი. გავიდა 24 საათი. აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება. აი ნახეთ. ქიშმიში როგორ გადიდდა, გაბევრდა და თვითონაც გერკულესიც. ეხლა ჩვენ ეს მასა უნდა მოვათავსოთ ბლენდერში. მოვათავსე ბლენდერში და დავაბლენდერებ. გავიდა 2-3 წუთი და გამოვხა. მაქვს წინასწარ მომზადებული აი ესეთი საწური. ეს გასარეცხი არ გეგონოთ აი ამ საწურში. სტაფილოს წვენს ვწურავ ხოლმე და იმიტომ ესეთი ფერი გადაუვიდა სტაფილოს და ჭარხლის წვენს. ეხლა მე ამაში მოვათავსებ აი ამ გერკულესის მასას და გავწურავ. აი ესეთი საწურები მინდა გითხრათ რომ თბილისში არ იშოვება. მე ეს გამოვიწერე ინტერნეტ მაღაზიიდან. ლინკს მივუთითებ ვიდეოს ქვემოთ, საიდანაც გამოვიწერე. ძალიან კარგია, ისეთი დახვეწილი, უწვრილესი, ნაკსუწვრილესი და ძალიან კარგად წურავს ნებისმიერ ბოსტნეულის წვენს. გახეხილ ბოსტნეულს აი ამაში ვათავსებ დაბლენდერებულს და მერე ვწურავ. თქვენ შეგიძლიათ მარლა აიღოთ, მარლა 4 ფენად და აი მარლით გაწუროთ. მოვათავსე ეს მასა აი ამ პარკში. მოვუკრავ თავს და გავწურავ. აი ესე გამოიყურება ჩვენი გერკულესის რძე. ძალიან სქელი, რაღაცნაირი ბლანდი გამოვიდა ქიშმიშის არომატით. ვინაიდან ქიშმიში მაქვს გარეული. აი რაც დარჩა ის უჯრედისი გერკულესიდან, აი ესეთი ერთი ბეწო. აი ესე გამოიყურება ჩვენი გერკულესის რძე. ნახეთ როგორი ბლანტია, როგორი კარგი. მე საღიმულეში მქონდა შენახული მარწყვი. შეგიძლიათ აი ასეთი გაყინული ხილიც მოათავსოთ რძეში და მიირთვათ. ორჩ, სულ ეს არის. არ დავჭერდი მიღწეულს და დავამატე სტაფილოს წვენი. აგრეთვე მწვანე ჯეჯილის ფოთლები, ვაშლი, ფინიკი და აი სულ ეს არის.
ეს არის გამდიდრებული ვიტამინებით, კალციუმი, სილიციუმი, მაგნიუმი, ბეჯგუფის ვიტამინები და აი ესეთი დილის სასმელი მთელი დღის განმავლობაში აგავსებთ ენერგიით. და როცა ენერგია აქვს ადამიანს, მას უკვე ყველაფრის გაკეთების ხალისი აქვს. მინდა გისურვოთ აი ესეთი მშვენიერი პოზიტიური განწყობილებით ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.